Au, eha, ești ragat, ide un gavar, cuiet, cuiet, andra. Eha, sticker, stau amate, sticker, stau amate, da. Agi, kitra, ramindar, gavar, cuiet, cuiet. Da, ești, cuiengani, cert. Mere rațării, ați mintea țevindea țările bițachi tuli ca cum eu blem, bădeți mintea țările bițachi tuli ruan condes, am desul la parakebdi, mă de echona. Mere rațării, ați mintea țările și mțeta și ați sues, joars, criste, o, da, karma da mi bere de uși, mamă, mesma, o, iți rogor gulimt kiva, este tigogo, este romic de ptaus, codoși. Echa mi da, ia, madame, ia, scauce pasuhira. Marto Carzi are risactamul care debuli. Mă mai așa odhitelus alodi cristianul arheologias calac mainci Johannes Gutenberg Universitetii. Mă găsesc ibarot cu ei nechavind cerda es Vladi. Aris teologi. Magram teologi psada arheologi psoris aris erti gans xaveba. Rasmek itxebici Ierusalimși cretașciat jarso. Ara megobarot. Spina cerilepsi ceria rom, Krista Ierusalim și ea, ce-și joars, magram, rogurți arheologii me getui, ragați problema, sra, ragut teologii problema. Problema i aris rom, arheologii urat, hom, rodesați gamoicules arheologii ma Ierusalimi, da, nahes rom, ic, David Mepsalmunici droindeli, arțerti artefacti, iar acum, da, ag gacita kitua, tu s-a digo Ierusalimi. Gasagebia rochuen vicit Ierusalim și atsos Krista joars, magram. Geografiulat, chuen ar vicit s-a digo Ierusalimi. Ar, nu rogurt metnierebma, chuen ar vicit s-a digo Ierusalimi. Hutebi, akaris oret amsak itse, itua dasmulirom, s-a digo Ierusalimi. Echlaut coa, chuen geublebianom Ierusalimi, aris x, a da seha Ierusalimi, magram. Mecnierebam, vedai, nahes, roi, kie, Ierusalim, arcerti artefacti, aragmočta. Maș, kie, hočteba, vin mi itvisa, da rat omi itvisa, Ierusalim oba. Hutebit. Aserom, teologeps gekit hebitra, tkuen martalia i citrom, Ierusalim și atsues joars, da mecviciro, Ierusalim și atsues joars, magram. Kaci, șuel marizi, se Ierusalim geologiurat, geografiulat, sadigo. Sadigo geografiulat, Ierusalim. Kice bule, pa gax, argax. Ic, arsebom se zeti, adamiani enuki, romelmat, gamoicule, sa kitrebita, damt kica, tauisim, kice bule, bebitrom, sakartoloși iho, David Mepsalmune, da, ara Ierusalim și ic, sada zeha, midiharta, joarsart ca tausic. Gasagebia romat, șeis rides, joari, șeis rides, iscoats, șeis rides, oela peri. Da mi-i taces, da ik dadges, da uitom Ierusalimi iho ik, ese guamcnoben, magram. Bicho, geubneba ra, artefaktebi, sadaris artefaktebi, sadaris arheologebs kuchirdeba artefaktebi. Chuen gasagebenu, kua devs magla, magram. Rodesac gatkhramim dinareobs, ik artzerti artefakti ar aghmochda rom. Ra khteba, tu tsinadern tsinare droindeli faktebi arsebobs artefaktebi, David Mepsalmunis tsinare droindeli da pirveli saukunis ikit da kide upro adrindeli da kide upro dzveli artefaktebi aghmochda. Mashin satsavida da David Mepsalmunis droindeli artefaktebi. Gekitxebit ra, ai თქვენ რა ვერ გაიგეთ, ვერ ხვდები. Ერთი ერთოჯრიანი არსებები არ უნდა იყოთ, ნახე? ერთოჯრიანი არსებები ფიქრობენ, რომ დღეს რასაც გვიყვებიან, ეგ არის მართალი. ეხლა უყურე, არსებობს სხვადასხვა მეცნიერებები, გამოჩნდნენ მეცნიერებები, რომლებიც ამბობენ, გასაგებია შენ მიყვების ზღაპრებს, მაგრამ მე ვერცერთი ვერ ვნახე, მტკიცებულება ვერ ვნახე, რომ შენ რასაც მიყვები ის მართალია. Маш თუ ადამიანმა იცის ის, რომ იქ სადაც ეხლა დღეს იერუსალიმი არის, არც ერთი არტეფაქტი არ აღმოჩნდა იქ, რომ მართლაც იერუსალიმი იყო, მაშინ ადამიანი დაუწყებს ძებნა, სად იყო იერუსალიმი, ხო? Რა ადგილზე იყო იერუსალიმი? იერუსალიმი სად იყო, სად? გამეცით პასუხი, სად იყო? Წმინდა წერილებში წერია, წმინდა წერილები წაიკითხე, წავიკითხე და მეუბნება, რომ იერუსალიმში აცვეს ჯვარს ქრისტე. Მაგრამ არ მეუბნება სად იყო ეს იერუსალიმი? Geografiulat ar mihsnis sad iqo ez Ierusalimi. Ges mitrashi asakme. Anu, chuen gvchirdeba ceshmariti faktebi, ceshmariti informatsiebi gvchirdeba. Metsnierebs
სჭირდებათ ჭეშმარიტი ინფორმაციები. მაგალითად, საქართველოში ნებისმიერ ადგილზე, სადაც არ უნდა გათხარო, იქ აღმოჩნდება დავით მეფსალმონის დროინდელი არტეფაქტები. Magram, Ierusalimში სადაც არ უნდა გათხარო, ვერ სად ვერ იპოვეს და არ აღმოჩნდება დავით მეფსალმონის არტეფაქტები. დროინდელი. Რატომ? Რატომ? Იმიტომ, რომ არ არსებობდა იქ იერუსალიმი. Იერუსალიმი იყო სულ სხვაგან და იპოვეს სად იყო იერუსალიმი. Შენ იპოვეს სად იყო იერუსალიმი. Დაიწყე, აიღე ლაფატკა ხელში, დაიწყე გათხრა, გაეცანი არქეოლოგებს. Რატომ თქვენ რა გონიათ, რატომ ბლოკავენ არქეოლოგებს საქართველოში? Ყველას ბლოკავენ. Ვინც მაგათი შნილი არ არის, ყველას ბლოკავენ. Ვინცაც ნათელი გონებაა, ყველას ბლოკავენ. Რატომ? Იმიტომ რომ სადაც არ უნდა დაიწყო გათხრა, იქ იპოვი ისეთ ფაქტებს, რომ ტვინი აგიფეთქდება. Რატო აგიფეთქდება? Იმიტომ რომ ეს არის უძველესი მიწა. Ხვდებით? Აქ მარტო პირველი საუკუნის კი არა. 200 მილიონი წლის წინანდელი არტეფაქტებია. Და ამიტომ არაწყობს ვიღაცას და რაღაცას და რაღაც სისტემას თუ რაც სულ არ მაინტერესებს ვის არაწყობს, მაგრამ ას ფაქტი სახეზე რომ არაწყობთ, რომ ეს გამოვიდეს გარეთ სინათლეზე. Ხვდებით? Მე ამაზე მაქვს საკითხი, სანამ თქვენ დაიწყებთ ჩემს გაკითხვას და იმას რომ რასაცყალი ხარ წაიკითხეთ წინა წელები, თქვენ თავად წაიკითხეთ არქეოლოგიური მასალები. თქვენ თავად გაეცანით ისტორიას და თქვენ თავად გაიცანით ის, რაც ზღაპარია და რაც სიმართლეა. Კარგით? დავიღალე რა უკვე ამდენი არასწორი ადამიანების მოსმენით. Და კიდე მეკითხებით, რატომ ცემ ესეთ უწმაწურ სიტყვებს? დავიღალე და იმიტომ აღარ შემიძლია თქვენი ატანა. Ანუ ატანასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რა ატანა. ნახე, რამხელა ტვირთის ატანაც შეგიძლია, იმხელა ტვირთს უძლებ. Და მე უკვე აღარ შემიძლია ამ ტვირთის ატანა ამდენი გაუნათლებელი ადამიანის შეურაცხყოფების ატანა. Რატო? იმიტომ რომ დამცინით, ხან იმას იძახით, რომ შესაწყალო და მეცოდები, ხან ბიჭო, მეც მეცოდებით თქვენ, იმიტომ რომ არ იცით სათხართ. Მე ზუსტად ვიცი, რასაც ვამბობ და თქვენ არ იცით, რას ამბობთ. თქვენ მეუბნებით, რომ არ წაგიკითხავთ წინა წერილები. იქ არ წერია, რომ იერუსალიმში აწვის ჯვარს. Და მე სად არის ეს იერუსალიმი ნეტა? Რატომ ქვია მცხეთაში გეციმანის ბაღიც გვაქვს? Რატომ? საიდან მოვიდა ეს გეციმანის ბაღი? იცით თქვენ საიდან მოვიდა ეს გეციმანის ბაღი? იორიც გვაქვს? Რატო? საიდან მოვიდა ესენი? ჩვენ დავაკოპირეთ? თუ ვიღაცამ დაგვაკოპირა? Არა, მეგობა, რომ ჩვენ აქ რომ ცხეთაში დაიწყო გათხრა, ეგრევე დაგიჭერენ. Რატო? იმიტომ რომ იმ არტეფაქტებს იპოვი, რაც მართლა დავით მეფსალმონის დროინდელია და იერუსალიმში გათხრები რო დაიწყეს, ისინიც დააკავეს, იმიტომ რომ ვერ იპოვეს არტეფაქტები და ეს ინფორმაცია რო არ გამოსულიყო გარეთ, იმიტომ დააკავეს და დაბლოკეს ის მეცნიერები. მაგრამ მე როგორც მეცნიერი, გეუბნებით რა, ვიცი, გერმანიაში მაქვს ნასწავლი ქალაქ მაინცში. Johannes Gutenberg უნივერსიტეტში დაგუგლეთ რომელი უნივერსიტეტი ყველაზე საუკეთესო უნივერსიტეტია რო იცოდეთ. Და აი ამ უნივერსიტეტში ვერავინ ვერაფერს ვერ დაგიშლის. Შენ გაქვს ფართო არჩევანი და ზუსტად იმ ფართო არჩევანში განათლებული ადამიანები არიან. ხვდები? იმიტომ რომ იქ ვერავინ ვერაფერს ვერ გიშლის. შენი ნაწერების გამოქვეყნებას ვერ გიშლიან იქ. აქ გიშლიან. იერუსალიმში გიშლიან. გერმანიაში ვერ გიშლიან. ამიტომ მე ბევრი ინფორმაციები მაქვს. Da, ამ ბევრი ინფორმაციების ნიადაგზე საუბრობ მე და არა ტყუილად ისე ჰაერზე მოტანილზე მართლა კარმა დაუბერა და ყუში ჩამჩურჭულა. მაგათაც ვესაუბრები, დიახ, იმიერ სამყაროსაც ვესაუბრები და ამიერ სამყაროშიც კარგად ვარ. Ანუ თქვენ კარგად მოიფიქრეთ და კარგად გაიაზრეთ, რას მეუბნებით და რას ცილს წამებთ და როგორ გეცოდებით. ყველა სიწმინდე საქართველოშია, ყველა აღარ არის, იმიტომ რომ ბევრი დატაცებულია. ენუქიზე რა სიტყვი? ენუქმა ბევრი ინფორმაცია გამოიკვლია, ბევრი ინფორმაცია სიმართლეა მისი, ჯერ არ წამიკითხავს მისი წიგნი, მაგრამ თვალს ვადევნებდი მის ლაიფებს. Და ენუქის ერთადერთი სისუსტე მე ის არის, მე ის ვიცი, რომ მან ასევე სხვებისგან აიღო ინფორმაციები თავისადმითვისა, როგორც ვიცი მე, მაგრამ შეიძლება ესეც არ არის მართალი გადასამოწმებელია, ამიტომ
Enuki razat saubrobs tavis tsikshi. Profesor, tavis tsikshi ar vici ra tseria, mis life-ebs mak mosvenil da razat saubrob da tsheshmariteba, razat usmendi, ra da. Tuiton vis gan aris mosuli es adamiani, saidan aris mosuli es me ar mai interesebs, me mai interesebs kholme adamianebi ra saubroben, mati piridan ra gamodis da es mai interesebs me da ara is vinda saidan movida da visi katsia da ase shemdeg. Magas nakrebat ukhureb kholme me, imtoro eg ce-mi interesează și arședis, win-win aris, hudebi, ce-mi interesează și aris, șenip idera gamodis. Hoda, aserom, ce mă cargo gocea tu ragrați cu iara, teologe, bo, conții n-au de chiar, ar ca să meți bine ți-ar elevi ții n-au de chiar, ar ubrald mi am asuc, uprosi justiță, vacuri de piraro, ca să gebia xeria Ierusalim, xeria Caldea, xeria Isis, s-a digoezat ghile bisat, geografiul a taruicit cer, aruicit, imitor gamucleul iar arțeti nașromi ardeus. Nașromi arda de bine, schals, arda de bine, argamu a cuhne bine, zrato, imit obrom. Imi tot vreau simartle gama va da rasiat scopt mere simartle ramden puls gunave nici imi tram vitom Ierusalim si ico Criste iti ramden puls gunave vitom tminda cetcli roi gad modis iti ramden puls gunave nare de zusta tu iti tminda cetcli gad mos la icararis sa sa ule brui zale bitare met kimi uri zale bita ageteben magas alchimia sureben da amit o megobre boi iti traris mesmis rom tkuen გეცოდებით და თქვენი ცოდნიდან გადმოსახედიდან გგონი ვართ რომ გგონია რომ მე რაღაცა მწვალებლობაში ვარ, მე რაღაცა გავურეკე, მე რაღაცა მე სულები მელაპარაკებიან და ასე შემდეგ. Მაგრამ ჩემი ცოდნიდან გადმომხედვარე მე თქვენ მეცოდებით იმ შემთხვევაში რომ თქვენ ჯერ არიცით. აი, რასაც ქრისტე ამბობდა, რა არიციან, რასა იქმან. Arici, arici trasa ikmt, arici. Dar ragat șem tchoeva și vigat sa kide, șem ze upro maglau instka scho, șem ze upro metit sodna uisat sa aks. Imas rat kmauda imanici, srome beuri ragat kide sa saulimak. Da mec uici, rom beuri rame kide sa saulimak, magram. Egre rogoșe izaba, dat geda, adamian stasino, tu kit hoagak, saidan moitane, rogor, saidan rogor da picrdi, ragegona. Როგორ გეგონა, რატომ ფიქრობ? Ესეთ კითხვებს თუ დავსვათ, ჩვენ ვისაუბრებთ გარკვეულ ენაზე და ჩვენ თუ ერთმანეთს დავცინებთ და შესაწყალო, აბა რას ლაპარაკობ, როგორ ლაპარაკო, ეგ იცი საიდან მოდის, მეგობრებო? Როცა დედა აჩმორებს შვილს, რომ შესაცოდაო, რა კითხვებსო, სირცხვილია. Ai აქედან მომდინარეობს და თქვენს ავტომატურად ეს პროგრამა აღებული გაქვთ თქვენი მშობლებიდან და gad თქვენ საზოგადოებაში გადაგაქვთ ეს პროგრამა რომ აი საცოდაორეებს ლაპარაკო აჰა დაცინვა და ის დაამსხვრიეთ ეგ დოგმები მეგობრებო რაც თქვენმა მშობლებმა ჩადეს თქვენში დაცინვა არ არის ქრისტიანული არ არის ქრისტიანული არის ერთმანეთთან საუბარი ჭეშმარიტ ენაზე გასაგებ ენაზე და ესე რა ეს რომ იერუსალიმში არ იყო ეს სიმართლე. Ანუ ეს გასაგებენაზე ხო ვთქვი რომ იესო აცვეს იერუსალიმში ჯვარს, მაგრამ ეს იერუსალიმი სად იყო? Იქ დღეს სადაც უწოდებენ რომ ვითომ იერუსალიმი იქ არ იყო ტერიტორიულად, არა. Ანუ შეიძლება ერთ ადგილს, ორ ადგილს ერთი და იგივე ეწოდოს, მაგრამ შენ ხომ არ იცი რომელია მართალი, ხო? Ანუ ჩვენ ეგვა გასარკვევი რომ სად იყო იერუსალიმი გეოგრაფიულად სად იყო ეს გვაქვს დასამტკიცებელი ჯერ დასამტკიცებელი იმიტომ რომ ეს ფიზიკურად მტკიცდება და დამტკიცებადია ეს რომ სად იყო იერუსალიმი ამის გამოკვლევას არაფერი არ უნდა არქეოლოგების რამდენი ჯგუფი არის გაჩერებული რომ იცოდეთ იცით უბრალოდ რაღაცა სისტემას უჭირავს ხელში, რომელსაც არ უნდა რომ სინათლე გამოვიდეს გარეთ და არ აძლევს ამ მეცნიერებს იმის საშუალებას, რომ გამოიკვლიონ. Რა ვქნათ ახლა, რას ვიზავთ? Მაგრამ სინათლე მაინც გამოვა გარეთ. ვთქვი გასაგებად, ხო? Მეგობრებო, ნუ დაიწყებთ უაზრო საუბარს. Რა იცით რამდენი ნასწავლი მაქვს მე, რამდენი რაღაც მაქვს ნასწავლი?
ძალიან ბევრი რამე მაქვს ნასწავლი და ესე უსწავლელი და უდიპლომო არ ვარ მე. ეცოდეთ, უბრალოდ არ მიყვარს ხოლმე ჩემს თავზე ლაპარაკი რა, რომ რამდენი რამე მაქვს გაკეთებული. არ მიყვარს ხოლმე. იმიტომ რომ შენს თავზე ლაპარაკი, სხვამ უნდა ილაპარაკოსო და როგორც ხედავ დაიწყო ჩემზე სხვამ ჭორაობა და არასწორი ინფორმაციის გავრცელება და ჩემი თავის დაცვა მე თვითონ მომიწევს, რომ გითხრათ ვინ ვარ და რა ვარ. გეუბნებით, გადაამოწმეთ. ქალაქ მაინცში, გერმანიაში, არქეოლოგიურზე მაქვს ქრისტიანული არქეოლოგიური ბიზანტიური ხელოვნება ცოდნეობა მაქვს შესწავლილი, ცოდნეობა მაქვს შესწავლილი. ხო, კიდე მაქვს პედაგოგიკა შესწავლილი. კიდე რა მაქვს? თეატრცოდნეობა, მაგრამ თეატრცოდნეობა იმდენად არ იყო ჩემი ის იყო დამატებითი ფაკულტეტი. ეს ფახ განშტოება. კიდე რა მაქვს შესწავლილი? რეჟისურა მაქვს შესწავლილი, კიდე მაქვს შესწავლილი მედიენ დიზაინი, კიდე მაქვს შესწავლილი პანტომიმა, კიდე მაქვს რა ვიცი რომ მკითხეთ, აბა რა მაქვს შესწავლილი. ხო და ეხლა მე მგონი თეოლოგიც გავხდი, იმიტომ რომ თეოლოგიურ ტექსტებს რო ჩაუღრმავდი, მივხვდი რომ კაცობრიობა აზრზე არ არის, რა წერია შიგნით. და სულ სხვა რაღაცებს საუბრობს და ურიკინებს, ვიდრე თეოლოგიურად შეიძლება განიხილოს კაცმა ესა თუ ის საკითხი. ქრისტეს ესა თუ ის სიტყვა. ხო და რა ვიცი, ალბათ თეოლოგიურზეც ჩავაბარებ. მაგრამ ჩემი აზრით ჩაბარება არაფერ შუაშია, თუ ადამიანს სწავლა უნდა შეუძლია დიპლომოთაც ისწავლოს ბევრი რამე და შეისწავლოს ბევრი საკითხები და დიპლომები ეს იმისთვის არის საჭირო, საზოგადოებისთვის, რომ დაუმტკიცო რაღაცა, რომ აი მე ნასწავლი მაქვს. სიგელები და დიპლომები და ხო, კიდე რა მაქვს ნასწავლი? მეტაფიზიკური აზროვნება მაქვს ნასწავლი და ბატონ მალხაზ გველუკაშვილთან მაქვს კურსები გავლილი. ეგ მაქვს კიდე ნასწავლი. ანუ ალქიმიკოსიც ვარ. ხო, კიდე რა მაქვს ნასწავლი? პოეტიც ვარ, წიგნიც მაქვს გამოცემული, ფილმები მაქვს გადაღებული. ჩემი ფილმები გავიდა პირველ არხზეც და თეატრი თავისუფალ თეატრში, მაშინ რა ქვია, მოძრაობის თეატრში, უფრო სწორედ კახაბაკურაძესთან, კინოსახლში ვაჩვენე, მქონდა ჩვენება. ჩემ ფილმებს ასევე გამარჯვებული აქვთ გოუისტის ფესტივალის საზოგადოებრივი პრიზიც. რა ვიცი, ჩამოგითვალოთ? კაი, ჩამოგითვლით, რახან ესე გაინტერესებთ ვინ ვარ რა. ასევე გავიდა ჩინეთში, ჩემი ფილმები წავიდა, მოკლემეტრაჟიანები, რომლებიც უნივერსიტეტში გადავიღე სწავლის დროს. ასევე გავიდა გერმანიის თავისუფალ არხზე ჩემი ფილმები და საუკეთესო სიგელი აიღო. შეგიძლიათ ნახოთ ლიკვიდი დოგმაზე YouTube კანალზე და სხვა. 10 წელი გავიდა მას მერე, მაგრამ ეხა 10 წელში სამი შვილიც გავაჩინე და საქართველოსიც ჩამოვედი და სხვა ცხოვრება დავიწყე და ეხა ნუ მომთხოვთ იმას, რომ სუპერვუმენი გავხდე რა, რომ აქაც მაგარი ტიპი ვიყო. გასაგებია, რომ ქართული საუბარი ცოტა მიჭირს და მეც ხვდები, რომ მიჭირს, მაგრამ ეხა წადით თქვენ 19 წლის ასაკში, 14 წელი ისწავლეთ სხვა ქვეყანაში, იმოღვაწევეთ, იმუშავეთ და შემდეგ ჩამოდით ისევ საქართველოში და ჩემნაირად ილაპარაკეთ, მაგრები იქნებით, ძალიან ტარსაგი კრავთ მართლა. ის ეხლა კიდე გავიწაფე, თორე თავიდა რომ ჩამოვედი, საერთოდ ვერ ვლაპარაკობდი. ვიჭედებოდი სულ, იმიტომ რომ სულ გერმანულად ვაზროვნებდი და ეხლა კიდე მივეჩვია ქართულ აზროვნებას. ეს იმას არნიშნავს, რომ მე ქართული სულისკვეთება დავკარგე, მაგრამ ყველაფერი ვარჯიშია რა, ყველაფერი გაწაფვაა, ყველაფერი არის მონდომება. ხო და ყველაზე მეტად მე მინდა გითხრათ, რომ გერმანიაში სწავლა არ გამჭირვებია ისე ძალიან, როგორც საქართველოში თავის დამკვიდრება რაში, იცით მეგობრებო? ძალიან, აი როგორ გითხრათ რა, ძალიან მძიმე ხალხი ვართ, ძალიან მძიმე ხალხი. იცი რატო? აი ამას განსხვავებას გრძნობ მე. აქ რომ ჩამოვედი,
საქართველოში რომ ჩამოვედი, ხო, იმდენად გამიჭირდა მე ამ ხალხთან მუშაობა, რომ ვერ, ანუ ხო, მე ხო ნამუშევარი მაქვს ახლა გერმანელ საზოგადოებასთან, ახლა ფილმებს ვიღებ და ფილმებს მე თიკასი ვერ გადაიღებს, იქ ჭირდება სხვადასხვა ადამიანები, სხვადასხვა თავები, სხვადასხვა პროფესიის და სხვადასხვა წარმომადგენელი. ხო და იმ ხალხთან მუშაობა იმდენად იოლია, იმდენად ადვილია, იმდენად კარგია, იმდენად სასიამოვნო, რომ საქართველოში რომ ჩამოვედი, განა მე ქართველებს განვიკითხა, არა გეუბნებით რა, უბრალოდ განსხვავება რა ვიგრძენი. საქართველოში მე გამიჭირდა ადამიანებთან კონტაქტი. Ai ძალიან ძნელი ადამიანებთან კონტაქტი და მე არ ვაბრალებ ამას ადამიანებს. Აქ კიდევ სხვა რაღაცა არის. Აი, იმიტომ 12 საათზე ლოცვა, იმიტომ დავიწყეთ რა მეგობრებო. Აქ სხვა რაღაცა არის ადამიანების თავზე. Კომუნიკაციას უჭირს. Ანუ ადამიანებსა და ადამიანებს შორის კომუნიკაცია ვერ დგება. ხო და ეს კიდევ ადამიანებზე არ არის დამოკიდებული. ადამიანების განათლებაზე არ არის დამოკიდებული. Აქ ჯადოზი არის, რაღაც ჯადოზია დამოკიდებული, რაღაცა შეთქმაულება აქვს საქართველოში, რაღაცა თავს, საქართველოს თავზე რაღაცა სიბნელე ტრიალებს და ჯერ ახსნა აქვს ესეთი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა რომ შეიქმნა, ზუსტად თვარის დაბნელების დროს შეიქმნა და ტყუპების ნიშანში იყო მაშინ თვარე თუ არ ვწდები და ტყუპების ნიშანში ხა გეტყვით კომუნიკაცია, რომელიც შავ მთვარეზე შეიქმნა, არის ის, რომ კომუნიკაციის პრობლემა აუცილებლად იქნება საქართველოს თავზე, სანამ არ შეიცვლება ისევ საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს დაარსების რიცხვი სანამ არ შეიცვლება. იმიტომ რომ კომუნიკაციის პრობლემა შავ მთვარეზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთმანეთს დაერევა. ტყუპები კომუნიკაცია არის, ძალიან უყვარს კომუნიკაცია, მაგრამ შავი მთვარე ის არის, რომ ცდუნებაში გაგდევს, ვერ გაგებინებს, ვერ აგებინებთ ერთმანეთს, ანუ ვერ ვაგებინებ, ვერ რაღაცას ვიტყვი, გაფუჭებული ტელეფონია, ის სხვა რაღაცა ზიგებს. Ai, ეს მე იცი როგორ დავინახე საქართველოში რო ჩამოვედი და რო ვიმუშავე ფილმზე. Ai, ძალიან მაგრაც დავინახე და იმდენად გამიჭირდა რომ ვთქვი რომ მე აქ ვერ ვიმუშავებ, შანსი არ მაქვს საქართველოში მე ფილმებს ვერ გადავიღებ. იმიტომ რომ ხალხთან კომუნიკაციას ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება. Და თუ ხალხთან კომუნიკაციას ძალისხმევა სჭირდება, ფილმების სწორედ ეგ არის, ფილმის გადაღების პროცესში ხალხთან კომუნიკაცია გიწევს. მსახიობებთან, ოპერატორებთან, საუნდ მეიქერებთან, რა, ყველასთან კომუნიკაცია გიწევს და შენ თუ ამაში სულ გამუდმებით ტანჯვაში ხარ, ხო? ანუ ჩემი პრობლემა კი არ არის მარტო ეს, ყველას პრობლემა, აბსოლუტურად ყველა ქართველის პრობლემაა ეს. სულ მუდმივად ტანჯვაში ხარ და სიძნელეში ხარ, ორმაგი და სამაგი ძალაგე ხარჯება, ვიდრე ერთს რო იტყვი და რო გაიგებს ადამიანი, რა ჯობია მაგას? Ai, რა ჯობია მაგას? Სულ გეწინააღმდეგება, ვიღაცა რაღაცას იტყვი, ხო? ის ძალაუნებრად კი არ უნდა, მაგრამ ის ძალაუნებრად გეწინააღმდეგება იმაში, რომ არა ესი, არა ესე. გასაგებია შენს გაქვს შენი აზრი, მეც მაქვს ჩემი აზრი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ერთად ვმუშაობთ. Და როდესაც ერთად ვმუშაობთ, მე და შენ და არა მე არ გამოვა რა, ჩვენ უნდა ვიპოვოთ საერთო რაღაც, საერთო უნდა ვიპოვოთ, საერთო ენა უნდა ვიპოვოთ. თუ საერთო ენას ვერ ვიპოვით, საქართველო ვერასდროს ვერ წავა წინ, ვერასდროს. გერმანიაში არა მარტო გერმანელებთან მაქვს მე ურთიერთობები აწყობილი, არამედ მე ასევე მიცხოვრია საერთო საცხოვრებელში, სადაც უამრავი ინტერნაციონალური საცხოვრებელი იყო, ესე იგი ყველა ქვეყნიდან საცხოვრებელი და ყველა ქვეყნის წარმომადგენლები გავიცანი, ყველა ქვეყნის ყველა არა, მაგრამ უამრავი ქვეყნის წარმომადგენელი გავიცანი და უამრავი ქვეყნის წარმომადგენელთან მქონდა კომუნიკაცია უცხო ენაზე და მათთვისაც რა თქმა უნდა უცხო ენაზე და ისე კარგად დგებოდა ეს კომუნიკაცია, რომ ძალიან მაგრად და საქართველოში ეს ძალიან ჭირს ხალხო, ჩვენს ენაზე, საკუთარ ენაზე კომუნიკაცია ჭირს იმდენად, რომ ზოგჯერ ენა მებმევა ხოლმე, ისედაც ხომ ენა მებმევა საერთოდ, იმიტომ რომ გერმანული აი ხო ტერმინოლოგიები მიტივტივდება ხოლმე ტვინში,
იმიტომ რომ ეგრევე არ მიჩვეული და მე კიდე ამას რო ემატება ის რომ ის არ გისმენს ვისაც ელაპარაკები იქ კიდე მთლად ათმაგი შრომა გჭირდება რა ადამიანს და რა ვიცი რა გითხრათ ახლა ახლა ვიმარიაჟე მე მგონი ძალიან ჩემ თავზე მაგრამ თუ არ გითხარით ვინ ვარ ხო ალბათ გეგონებით თან ახლა ისე გამოვიყურები რომ არც თმები მაქვს წყობში არც ჩაცმულობა ძალიან ბუნებრივი ვარ რა და ბუნებრივი ვარ მიყვარს რა ვქნა ახლა და შეიძლება ადამიანს ხო იცი იმიჯი ძალიან ბევრ ამას ცვლის ადამიანში რა და ადამიანს ეგონოს რომ ვინ არის ახლა ეს ქუჩიდან მოსული ვიღაცა არა ვარ ქუჩიდან მოსული მეგობრებო ძალიან განათლებული ტიპი ვარ რა რო იცოდეთ ხო და ალბათ ამ ძალიან განათლებულობა მომიტანა ეს რომ ბუნებრივი ვარ იმიტომ რომ ბევრი რამე სხვანაირად დავინახე და არ არის საჭირო რომ იტყლარჭო და იმაიმუნო და მასკები გაიკეთო სახეზე და ან თმებზე და ან ტანზე და ან კიდე ძუძუებში და ან კიდე ტრაქში არ არის ეს საჭირო შენ როგორ შექმნა ღმერთმა ხო ეხლა ჟარგონულად თქვი მე ძალიან პირდაპირი ვარ მაპატიეთ პირდაპირი ვარ რა ვქნა მე გერმანიაში ვისწავლეს პირდაპირობა და ძალიან გამიადვილ და საქართველოში რო უნდა ეფერო ხალხს ეს არის ძალიან დამთრგუნველი და პირდაპირ როცა ამბობ რაღაცას ხო შემორჩა ის ხარ და რას ხარ რასაც ვფიქრობ იმას ამბობ და იმას იგებს ადამიანი შო ეს არის ძალიან ადვილი და თუ კი შენ თქვათ მაგალითად ქართველებს რა გვაქვს იცი მე მინდა რომ გითხრა შენ ახლა რომ აუ ტორტის ნაჭერი მომიჭერი რა. ესე კი არ გეტყვი. აუ ტორტის ნაჭერი მომიჭერი რა. მე გეტყვი შენ. აუ იცი რა დღეს რა კარგ ხასიათზე ვარ. ისე ხო არ გაგვეულო შენთან ერთი სახში და აქედან შენ უნდა მიხვდე რომ სახში გიდევ შენ ტორტი და მე მინდა რომ ტორტის ნაჭერი მომცე და აქედან უნდა ამოიცნო შენ. აი ამ მე რაც გითხარი შენ ახლა აი რა კარგ ხასიათზე ვარ და წამო შენთან წავიდეთ. შენ უნდა ამოიცნო რომ მოდი რა ტორტის ნაჭერი მომეცი. არ ჯობია რომ პირდაპირ უთხრა, იცი რა, ახლა მარ მაგარ კარგ ხასიათზე ტორტის ჭამა მინდა. წამო შენთან წავიდეთ, მოვჭრათ ტორტი. აი ხვდებით ხო რა რისი თქმა მინდა, რომ ის პირდაპირობა არის ძალიან ადვილი ხალხო, ადვილად სათქმელი, ადვილად გასაგები, ადვილად გასაკეთებელი. ან კიდე რა სტუმრად რო ხარ და რაღაცას რო შემოგთავაზებენ და ჯერ 10 ჯერ უნდა თქვა უარი და მერე მე 11 ჯერ აიღო. არა ხალხო, რატო ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავ ამაში. დიდი ენერგია იხარჯება, რომ 10 ჯერ უთხრა უარ. თუ გინდა აიღე, თუ არა და უთხრი არავსო. ეს უნდა დამკვიდრდეს საქართველოში ისე რომ პირდაპირ და მოკლედ დრო დაჩქარდა. აღარ არის იმის ხვეწნის და ლოლიაობის და რაჭველებივით ყურისად გაქო და აქო. უთხარი აქ, ჩო, ანუ ხვდები, აი ეს არის გასარკვევი, რომ ჩვენ დრო აღარ გვაქვს იმის, რომ ესეც ვილაპარაკოთ, ისეც ისე. ეხლა უნდა ვთქვათ კონკრეტულად, მოკლედ კონკრეტულად სწრაფად. თორე დრო ისე დაჩქარდა, რომ აგერ რობოტები დაგვადგებიან თავზე და დაგვამონებენ. და ჩო, მერე იქნები შენ ეგრე ილოლიავე და ილაპარაკე ქარაგმებით და ამოცანებით და იმეებით და გაგიგონ და ვერ გამიგო და შენ იმაში ხარ დეპრესიაში რომ მე უთხარი და ვერ გამიგო და არა და სულ არ გითქვია და იმან ისე გაიგო როგორც უთხარი და სულ სხვა რამე გაიგო და ვაფშე რა სად ვართ რა ა ხო ნიმ კონდა წავიდე ახლა ხო წავიდე მიყვარხართ კოცნით ვინც მართლა მლოცველი ხართ ახლა ისეთი ამბები მომდის მე ვინც ლოცულობს რომ 12 საათზე ლოცულობთ მეგობრებო ღამის 12 საათზე ვიწყებთ მამაო ჩვენოთი ლოცვას და მე 12 საათზე და 5 წუთზე ლოცულობთ 91 ფსალმუნს რომელიც ხსნის ჯადოებს და მთელ საქართველოს თავზე რახან ჯადოა გაკეთებული ეს ხსნის ჯადოს და გეუბნებით ისეთი ამბები მომივიდა რომ ლოცვის დაწყების მეორე დღიდანვე ისეთ რაღაცეები ხდება ადამიანები ისეთ რაღაცებს იგებენ თავის სამყოფელოში რომ აი ნებისმიერი თქვენგანი ვინც დაიწყებთ ხო დარწმუნებული ვარ გზა გაგეხსნებათ გზის გახსნა კიდე ეს არნიშნავს რომ აი მაგალითად კოშკი ის აშენება ვისაც უნდა და ძველი კოშკი აქვს
ჯერის კოშკი უნდა დაიშალოს და ახალი უნდა აშენდეს. თორე ამ ძველ კოშკს თუ არ დაშლი, ახალი ვერ აშენდება და კოშკის დაშლას კიდე თავისთავად ტრანსფორმაცია მოსდის, მოყვება. ტრანსფორმაცია კიდე მხოლოდ ისეთ გულზე არ იქნება, რომ შენ არხეინათ იყო, არა. ტრანსფორმაცია არის სწორედ რაღაცის გააზრების ნიადაგზე. იაზრებ ადამიანი, როდესაც რაღაცას გულზე ხვდება. Და ეს არის რა ტრანსფორმაცია რა. ჩვენ გამოწვრთნილი ვიქნებით სწორედ ცეცხლის ქვეშ და არა ხარი ჰარალოზე. ხო და რაც უფრო მალე მოხდება გამოწვრთნა, მით უფრო მალე მივახცევ სინათლეს. Რაც უფრო გადავდებთ და ხალიჩის ქვეშ შევხვეტავთ მტვერს, მით უფრო დაგროვდება მტვერი და ჭუჭყი. ასე რომ ჯობს ადრე ვიდრე გვიან. გემშვიდობებით.